როგორ შეაფასებთ 2016 წელს და რა მოლოდინები გაქვთ 2017-დან? რა, საკმაოდ კარგად ჩაიარა მგონი 2016 წელმა, პირადად ჩემთვის წარმატებული იყო და იმედი მაქვს რომ 2017 წელი უკეთეს იქნება, ბევრად ყველას კიდეცად დამდექს. ახალ წელი იყო და მომავალშიც გარბად სამომავლოდ იმედი ცოცხლის ადამიანი და რა ვიცი, წარმატებული წელი იქნება და რა ვიცი. მნიშვნელოვანი ის იყო რომ ჩემ შვილ დაფინანსებაში მოხვდა. და ძალიან სასიხარულო იყო და რა ვიცი, ახლა ცოტა მაინც ძალიან ძვირფასები აქვს ყველაფერს პროდუქტებს. რაც აისახება ჩვენ ოჯახებზე და ჯიბეზე. სამომავლოდ ვაპირებ რომ მე თვითონაც ჩავაბარო გამოცდა მასწავლებელი ვარ და კარგი იყო შვილო, ფული ვერ დავხარჯე ბიბაკ საქში ისე. აბა ვერს დავახორდავე. ა სამადროც სხვას მიყვები ახლა, გზის ფული რო აღარ დავჭა. ხო. და ზოგადად მთელი ის მიყურებ ახლა დუბლიონგარობას ჩვენ გონია დოლარები მიდევს. არა უშავდა რა ვშ როგორც რამე და არის ისე რომ ბევრი კაი არაფერი მაგრამ მაგას თათისი გაჭირება არის. ნორმალურად იმიტომ რომ მე თვითონ რაბათში მუშაობდა ასე თუ ისე ნორმალური წელი იყო. როგორც წელი იყო და ვაფშე იყო ნული ყველაფერი. როგორც იყო 5 წელს ვიყავ ისე იყო ახლაც. არც იმაშაც ვარ და არც ამგენ მაგაფერ. ისე შეძლო მინდა და ხალხი ფული უნდა იყოს. დოლარის ხუთი. რო შემევიდეს და რაღაცა იყიდო ჩვენთან. გაყვარ და განა უყოდ ერთი მეორე პირდაღებული. ჩემ ოჯახისთვის დამას დასამახსოვრებელი მეური კარგი იყო. საერთოდ რო ვილაპარაკოთ, ვიდი არაფერი. შემეძინა ორი პატარა შვილიშვილები, გოგოები რომელსაც ძალიან გელოდებოდი. გამეხარდა მაგენის დაბადება. მეური სიახლე იყო კიდე ახალგაზრდებში. ო, ერთადერთი ცუდი კიდე რომ მუშევარი მყავს ვაშკაცი. ზახში უკვე მეხუთე წელია. 4 ომი მოიარა და მიდის ზახში. 2017 წელს ჩვენი ქართველი ხალხი მაინც ოპტიმისტები ვართ, ველოდებით ყოველთვის კარგს. ნახოთ, ალბათ კარგი ვიტყვი. თქვათ, კარგი არის და კარგი თუ მოგვიტანა, კარგი იქნება. ის თუ არ განვითარდა რაღაცა არ შეიქმნა და ხალხი არ დასახმდა. უარისობისკენ წავალთ. რაღაცა უნდა შეიქმნას. მითუმეტეს არის გაშენებული. ეს ქარხანაც აქ ყველაფერი არის და დასაკვნ ხალხი და ალბათ უკეთესობა იქნება. იმედი ღმერთმა მოგიშველოს ნურავის, მაინც იმედით ცხოვრობთ. კარგი წელი იყო, რა ვიცი, ბევრი რამე გაკეთდა. ასე ვიტყოდი და იმედს ვიტოვებ, რომ მომავალში უკეთესი და უკეთესი იქნება ყველაფერი და გილოცავთ დამდეგ ახალზე.